მოგესალმებით ბავშვებო. დიდი მადლობა იმ ნამუშევრებისთვის, ვინც გამომიგზავნა. ძალიან მომეწონა, თვითონ მათგანი ძალიან საინტერესო იყო. დღევანდელი გაკვეთილის თემა ვფიქრობ არის დაკავშირებული ზაფხულთან, იმიტომ რომ თითოეული ბავშვის სურვილია და ალბათ ბევრი სახდება კიდეც, რომ წავიდეს ზღვაზე, ზღვაზე გაატაროს არდადეგები. და დღევანდელი ჩვენი თემა სწორედ ზღვას შეეხება. მარინისტული ჟანრი. ჩვენ ვიხსენებია, როდესაც ჩამოთვალეთ ჟანრები და როდესაც საუბრობთ პეიზაჟზე. პეიზაჟის ერთ-ერთი სწორედ ქვე კატეგორია მარინა, ანუ მარინისტული ჟანრი. მარინა ნიშნავს ზღვა, ზღვასია. და მე ხა გაჩვენებ ტრადიციულად პრეზენტაციას გაგიზიარებ. და ვისაუბრებთ ამ ჟანრის. ციტოთით, აი ესე რა გავადიდო მინდა. და რა უნდა ვიცოდეთ პირველ რიგში, რომ რა თქმა უნდა, ნებისმიერი ხალხის შემოქმედებაში ეს ჟანრი ყოველთვის არსებობდა. მაგრამ აი ესე დამოუკიდებლად, განსაკუთრებით იმ ხალხების, რომლებიც წყალთან, ზღვასთან ახლოს ცხოვრობდნენ, აი მაგალითად პირველი ნიმუში მაქვს ესეთი ეგვიპტე, ხო? იმიტომ რომ ეგვიპტური ცივილიზაცია მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მდინარის ნილოსის გარშემო იყო გაშენებული და ნილოსი ასაზრდოებდა ძველ ეგვიპტეს, ესეც ის ანუ მიწათმოქმედების მთავარი წყარო იყო, ხო? ნილოსი, ნილოსის ღვთაება ეყავდა ძველ ეგვიპტელებს და აი ეს ის არაერთ ხელოვნების ნიმუშია ასახული, მე გაჩვენეთ მაგალითად ეს ცირკ პლასტიკა, რომელიც ძველ ეგვიპტურ ხელოვნებასთან არ არის ისე ცნობილი და ამ დროს არის ძალიან საინტერესო. ესეთი პატატინა მცირე ზომის ქანდაკებებია თიხის და შემდგომ არის შეგებილი, რომელიც ასახავს ძველი ეგვიპტელების ყოველდღიურ ცხოვრებას. და ხო, რას ვამბობდი, რომ ჟანრი, როგორც ესეთი მარინისტული, რომელიც ასახავს ზღვას ან წყალს, ზღვასთან დაკავშირებულ ადამიანის ნებისმიერ მოღვაწეობას, ცალკე ჟანრად ყალიბდება მე-17 საუკუნიდან და ეს ტერმინი საფრანგეთში მოიფიქრეს და იქ შემოიღეს მე-18 საუკუნეებიდან. და მაგრამ მოდით ახლა თვალი გადავალოთ სულ რამოდენიმე ნიმუშს სხვადასხვა ქვეყნიდან და ცივილიზაციიდან. ძველ ელინისტურ სამყაროში, ანუ ძველ საბერძნეთში, ძველი წელთაღრიცხვის პირველი ათასწლეულებიდან, რა თქმა უნდა, აქტიურად და ძალიან ხშირად ბევრ სხვადასხვა ხელოვნების დარგში და ტექნიკაში გვხვდება ზღვა და ზღვასთან დაკავშირებული ორნამენტები, გამოსახულებები, ახლა თქვენ დელფინებს ხედავთ და ტრადიციული ბერძნული ესეთი ორნამენტი, ხო, ტალღების გამოსახულებით, იმიტომ რომ საბერძნეთის ცივილიზაცია სულ ზღვის გარშემოა და კუნძულებზე იყო არა გაშენებული. ასევე გვხვდება ძალიან ხშირად ძველ ბერძნულ მითოლოგიაში, აი ვთქვათ ოდისევსის თავგადასავლებში, აი ეს არის ოდისევსის წინა გაკვეთილზე არგოზეც ვისაუბრეთ, ხო, და არგოს გამოსახულებები, გემები, ძველი ბერძნებს ძალიან ძლიერი ფლოტი, ანუ საზღვაო არმია ყავდათ. და ზღვის ცხოველების, მცენარების გამოსახულებები ასევე გვხვდება დეკორატიულ გამოყენებით ხელოვნებაში, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ. ეს არის ჩვენ ამ ცალკე ხელოვნების ნიმუშები, არაჩვეულებრივი კერამიკის ნიმუშები, რომელსაც თქვენ ხედავთ. ეს არის კონკრეტულად წითელფიგურიანი კერამიკა, ძველი ბერძნული. ეს თემა, რა თქმა უნდა, გრძელდება მეორე ძველს რომშიც. ეს არის ძველი რომაული უზარმაზარი და სრულიად არაჩვეულებრივი მოზაიკა, მინდა გითხრა, და ეს ცოტა გადიდებული ერთი მისი დეტალია. ეს არის უკვე ჩვენი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნე, როდესაც ეგვიპტე ძალიან პოპულარულია, იმიტომ რომ რომა, ძველი რომი იპყრობს ეგვიპტეს და აი თქვენ ხედავთ, ნილოსი არის ამ რომაული მოზაიკის თემა. რა თქმა უნდა, ძველი ეგვიპტე, ისა
მეთოდიში. რა თქმა უნდა, ზღვის თემა ძალიან მოყვართ და პოპულარულია იაპონიაში, იმიტომ რომ ასევე კონძულებზე გაშენებული სახელმწიფოა. და ესეთი იაპონურ გრაფიკაშიც არაერთხელ შეხვდება. მაგრამ მოდით ახლა უფრო ცოტა მეტი ვისაუბროთ მე-17 საუკუნეზე. და სკანდინავიის ქვეყნებზე, ძირითადად ამ რუკაზე თქვენ ხედავთ ჰოლანდიას, აი აქ, და თქვენ ხედავთ, რომ ჰოლანდია მთლიანად და კიდევ ამ ხალხმა ძალიან ბევრი იბრძოლა იმისთვის, რომ მეტი მიწა მოეპოვებინა და ზღვისთვის წაერთმია, დააშრეს კიდეც ბევრი მიწა და დიდი ტერიტორიები, რომ მეტი საცხოვრებელი ბართი ქონოდათ. და ეხლა გაჩვენებთ ამსტერდამის რუკას, ნახეთ, აი აქ, ეს არის ჰოლანდიის დედაქალაქი, უძველესი და ულამაზესი ქალაქი და მთლიანად სულ ესეთი კანალებით, კანალს ეძახიან, აი როგორც ვენეციაშია, ხო, ვენეციის, მეორე ვენეციასაც უწოდებენ ხოლმე ამსტერდამს, მთლიანად ზღვაზეა და სულ ეს ქალაქის განაშენიანებაში, რა ვიცი, ყოველი, როგორც ჩვენთან არის ერთი ქუჩა, რომ მეორეს კვეთს, აქ ერთ ქუჩას აი ესეთი წყლის კანალი კვეთს და ადრე პატარა გემებით დადიოდნენ ხოლმე და დღესაც ბევრი პატარა კატერი შეგხვდებათ ამსტერდამში. და რა თქმა უნდა, გამომდინარე ბუნებრივი პირობებიდან ჰოლანდიელები მთელ მსოფლიოში სახელგანთქმული ზღვაოსნები იყვნენ. მათ ჰქონდათ ძალიან ძლიერი საზღვაო ფლოტი, უამრავი ათასობით გემი და რა ვიცი, მსოფლიო, მე მგონი, ზღვაოსნების 90% ჰოლანდიური გემები იყო ამ პერიოდში, ვაჭრობითაც მე-17 საუკუნეში ყველაზე ძლიერი სახელმწიფო სწორედ ჰოლანდია გახდა და ამიტომაც მათ ძალიან გემშენებლობა ძალიან მაღალ დონეზე ჰქონდათ განვითარებული და მე მინდა გაჩვენოთ ეს ფოტო, რომელიც ამსტერდამის ზღვაოსნობის მუზეუმი აქვს ესეთი. ძალიან საინტერესოა, მე თან გამოგიგზავნით ერთ პატარა ვიდეოს, სადაც აღწერილია სწორედ ეს მუზეუმი, არის გადაღებული კადრები და დაგათვალიერებინებენ ამ ძალიან საინტერესო მუზეუმს, რომლის წინაც დგას მე-18 საუკუნეში, მე-18 საუკუნის გემის ზუსტი ასლი რეალურ ზომაში და დამთვალიერებელ საშუალება აქვს, რომ ავიდნენ და დაათვალიერონ ეს გემი. თვითონ მუზეუმშიც არაერთ მოდელს შეხვდებით აი ესეთი გემებისა, რომელიც ზუსტად ის მოდელები, რომლის მიხედვითაც მერე აშენებდნენ დიდ ასეთ საომარ გემებს. ზოგიერთი მათგანი საომარი, ზოგიერთი სავაჭრო, მაგრამ ძირითადად ყველა ესეთი გემი იყო ხოლმე აღჭურვილი ესეთი საბრძოლო იარაღით. ეხლა რაც შეეხება ფერწერას, ხო, აი როგორც გითხარით, იყვნენ მხატვრები, რომლებიც ფაქტიურად მხოლოდ მარინის წელ ჟანრში მუშაობდნენ და ხშირად მიყვებოდნენ ხოლმე კიდევაც რაღაცა ასეთ მოგზაურობაში, რომელიც ეს მოგზაურობები, ვთქვათ, ჩორეული მოგზაურობა შეიძლება და გაგზავნილიყო ერთი წელი, წელიწად ნახევარი, ზოგჯერ უფრო მეტიც. და ეს მხატვრების ფუნქცია მაშინ ფაქტიურად იყო ის, რასაც დღეს ფოტორეპორტიორი ასრულებს, ხო? ისინი აფიქსირებდნენ, თქვა, საზღვაო შეტაკებების, ბრძოლების ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებს. რა თქმა უნდა, იმ მომენტში ისინი ჩანახატს აკეთებდნენ და მერე უკვე ზეთში და თავიანთ სახელოსნოში ასრულებდნენ ამ ნამუშევრებს და თვეები კი უდნებოდნენ ხოლმე ზოგ შემთხვევაში. და აი სწორედ აი ამ ჩანახატებიდანაც, გარდა იმ მოდელებისა, რომლებიც ნახეთ, ჩვენ ზუსტად ვიგებთ, თუ როგორ გამოიყურებოდა და ზუსტად შეგვიძლია აღვადგინოთ აი ამ რეალისტური მხატვრობის წყალობით, თუ როგორი იყო ესა თუ ის ბრძოლა, როგორ გამოიყურებოდა გემი უფრო ზუსტად, ხო, როგორ იყვნენ ჩაცმული სხვადასხვა ფენების, სხვადასხვა სოციალურ ფენის წარმომადგენლები. ეხლა კი ნახოთ კიდევ ერთი მარინის მხატვარი, რომელიც ფაქტიურად მხოლოდ ამ ჟანრში მუშაობს, ეს არის აივაზოვსკი, სომხური წარმომავლობის მხატვარი, რომელიც მე რუსეთში მოღვაწეობდა და მას 6500-ზე მეტი ნამუშევარი აქვს შექმნილი მხოლოდ ზღვის გამოსახულებით.
წარმოგიდგენიათ ეს რამხელა რაოდენობა, ის ძალიან სწრაფად მუშაობდა, იყო ძალიან პროდუქტიული მხატვარი და საოცრად იყო შეყვარებული სხვაზე, იმიტომ რომ დაიბადა ერთ ქალაქში, რომელიც დაიბადა სხვას გაყურებდა და შემდეგ ისევ იქ დაბრუნდა მერე საცხოვრებლად, როდესაც გახდა ძალიან მდიდარი და ისიც გახდა მერე რუსეთის ფლოტის ზღვის მხატვარი. მინდა გითხრათ, რომ ესეთი თანამდებობა დღესაც არსებობს საფრანგეთის ფლოტს. დღემდე ყავს ესეთი საზღვაო ზღვის ფლოტის მხატვარი, ესეთი წოდება, რომელსაც ეძლევა ისეთივე სამხედრო წოდება, როგორც აქვს ოფიცერს, აქვს უფლება ატაროს სამხედრო მუნდირი. ოღონ ცხობისგან იმით განსხვავდება, რომ ეს გულზე აქვს ამოქარგული ვერცხლისფერი ღუზა, რაც არის ნიშანი იმისა, რომ ის მხატვარია და შემდეგ პარიზში ყოველწლიურად ტარდება ამ მხატვრების გამოფენები, საიდანაც მომავალ არჩევენ შემდეგი წლის ეროვნული ფლოტის მხატვარს. და ეს დიდი პატივია. და ამ მხატვარს აქვს უფლება წაყვეს საზღვაო ფლოტს, ანუ სამხედრო გემს, შორეულ მოგზაურობაში თუ რაღაც ექსპედიციაში, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, სადაც მას აქვს სურვილი. და იქ იმუშაოს გემზე. ალბათ ძალიან საინტერესო შესაძლებლობა არა. აი ესე აივაზოვსკი მაგალითად იმოგზაურა იტალიაში და ეს ახლა გონდოლიერს ხედავთ თქვენ, ანუ იტალიაში ესეთი ცნობილი საზღვაო ტრანსპორტია, ასე ვთქვათ, როგორც ტაქსია ჩვენთან, ვენეციაში გონდოლიერები ასრულებენ ამ ფუნქციას. ესეც ერთ-ერთი ხედია. და ჩვენთვის უკვე ნაცნობი მხატვარი კლოდ მონე, რომელიც შეიძლება ითქვას ერთ-ერთი უდიდესი მარინისტი მხატვარია, იმიტომ რომ მისი დახატული ზღვა არის ალბათ საოცრად ცოცხალი, მისი დახატული წყალი თავისი ანარეკლებით და თან ამას საკმაოდ მარტივად აკეთებს. ალბათ ნახეთ, აი ეგ ცოტა ახლოს არის მოტანილი, აქ ნახეთ როგორ უხერშად ისე მუშაობს, თითქოს არც დაუსრულები არა, აი ტილოსის კი გრძნობა ფაქტურა აქ. და აი ამ სინათლის ანარეკლებს და წყალი რო სარკესავით ირეკლავს ყველაფერს, ამას მე მგონი ამ მხატვარზე უფრო ზუსტად და საოცრად და თან მარტივად ვერავინ ვერ აკეთებს. ეს მისი სახელოსნოა, რომელიც მან მოიწყო წყალზე, იმისთვის რომ უფრო დაკვირებოდა მეტად წყლის სუნთქვას და წყლის მოძრაობას. ეს სახელოსნო ნავზე გაიკეთა და იქ რჩებოდა ხოლმე მთელი დღეების განმავლობაში. ეს ნამუშევარი ჩვენ უკვე ნანახი გვაქვს. აი აქაც ნახეთ რა მარტივად, აი სულ შეურეველ სუფთა ფერებს იყენებს, არა ლურჯს, ვარდისფერს, იასამნისფერს, ერთმანეთის გვერდით ადებს. პირდაპირ თეთრი აქვს გაკეთებული იმისთვის, რომ ზღვის ხეფები დახატოს. მზის ჩასვლა, ნახეთ, აი სტაფილოსფერი, აი აქ ეს მოუსვა, აი ეს მონასმები უხეში ჩანს, იგრძნობა, ხო აი რაღაც მსუყედ ხატავს. მაგრამ აი ძალიან სასიამოვნო საყურებელი, ათასობით აქვს მონასაც დახატული ზღვის ხედი. დიდი მადლობა ბავშვებო, რომ იმედია დაგაინტერესათ ჩემმა პრეზენტაციამ და თქვენი დავალება იქნება ასევე ნახოთ მეორე ვიდეო, რომელსაც მე გამოგიგზავნით და დახატოთ ნებისმიერი ნებისმიერი ხედი, გნებავთ ზღვის, გნებავთ გემების, ვთქვათ ფლოტების ბრძოლა, გნებავთ რომელიმე ორტი. თუ გნებავთ, ვთქვათ, რა ვიცი, აი მოგინდათ მაგალითად ვენეციის ხედის დახატვა. შეგიძლიათ ინტერნეტში მოიძიოთ ფოტო და იმის მიხედვით დახატოთ. შეგიძლიათ აი მონესტილში დახატოთ, ვთქვათ, პასტელების გამოყენებით. საღებავებით დახატული ძალიან საინტერესო იქნება. მოკლედ გისურვებთ წარმატებებს და ველოდები თქვენს მარინისტული ჟანრის ნამუშევრებს. ნახვამდის.